თბილისის იაშვილის სახელობის ბავშვთა ცენტრალური საავადმყოფოს ბავშვთა ნევროლოგთა და ნეიროქირურგთა ასოციაციის მოწვევით გერმანელი ექიმები ეწვივნენ მოწვეულმა ექსპერტებმა საერთაშორისო კონფერენციაში მონაწილეობა მიიღეს მათ მიერ. წაკითხული იქნა 6 ლექცია ნევროლოგიის მნიშვნელოვან საკითხებზე, მათ შორის ეპილეფსიასა და მის მკურნალობაზე. პროფესორებმა მასტერკლასი და რთული პაციენტების უფასო კონსულტაციები გამართეს, ასევე მათი მკურნალობის სტრატეგია დაიგეგმა. Мат ჩაატარეს ლექციები, რომელიც ეხებოდა ისეთ მნიშვნელოვან საკითხებს, როგორიც არის ეპილეფსია, ნერკუნთოვანი დაავადებები, პედიატრიული ინსულტი. გარდა ამისა, მათ მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანეს ჩვენი რთული შემთხვევების განხილვაში. კერძოდ, განხილული იყო როგორც შემთხვევები სხვადასხვა მძიმე ფორმის ეპილეფსიების, ასევე გასინჯული იყო დაახლოებით 30-მდე პაციენტი ნერვული სისტემის რთული და მძიმე დაავადებებით, რომელთა მართვაში თუ დიაგნოსტიკაში ჩვენ კონდა გარკვეული სირთულეები.